ხედავთ მარჯვენა მხარეს, როგორ დომინირებს. და ამასთან უნდა გთხოვოთ, რომ თუ ჩვენ პირველ მუხს ამდენი ხანი დავუძღვეთ, რომ უბრალოდ ვეღარ გავაგრძელებთ შელობას და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი მუხლი დაგრჩება შელობის გარეთ. მე დავეთანხმები ჩვენს წინ რამოდენიმე ხრის გამომსვლელს, რომ თუ ჩვენ ფორმალური ლოგიკით ვიმშელებთ, ყოველთვის ჩვენ შორის იქნება კამათი. მე მესმის, რომ სამღვდელოება სასულიერო პირები, ეკლესია და ის პოლიტიკოსები, რომლებიც იზიარებენ ეკლესიის დოქტრინას, მათ ექნებათ ყოველთვის ესეთი პოზიცია. მაგრამ თანამედროვე სახელმწიფოს გაგება დგას ესეთ ქრისტიანულ თეზაზე: მიეცი კეისარს კეისრისა და ღმერთს ღვთისა. მართლმადებელ ეკლესიას შეიძლება ჰქონდეს ეს პოზიცია, მაგრამ ის არ უნდა ცდილობდეს დომინირებას და პოლიტიკის განხორციელებას. მე დღეს რასაც ვხედავ, არის ესეთი სიტუაცია. საქართველოში ჰომოსექსუალები, LGBT ჯგუფი არის ყველაზე მცირე ჯგუფი და ყველაზე სუსტი და დაუცველი ჯგუფი. თქვენ თუ არ გჯერათ, რომ ამ ჯგუფის მიმართ ძალადობას ჩვენ საზოგადოებაში აქვს ადგილი, თქვენ უბრალოდ მეტი უნდა მოусმინოთ იმ ადამიანებს, ვისაც ეს პრობლემები აქვს, ან იმ ადამიანებს, რომლებიც ამ ჯგუფზე მუშაობენ. ამიტომ იქნებ ჯობდეს, სანამ თქვენი ლაპარაკები ძალიან ბევრს ამ ადამიანებსაც მოусმინოთ, ან იმ ადამიანებს, ვინც ამაზე მუშაობენ. ამიტომ ქრისტიანობა საუბრობს იმაზე, რომ ჩვენ უნდა ჰქონდეს ემპათია და სოლიდარობა ადამიანის მიმართ. ჩვენთვის ქრისტე არის არა ის სასულიერო პირი, რომელიც დომინირებას ცდილობს და პოლიტიკაზე გავლენას, არამედ ის, რომელიც აღიარებს ადამიანს როგორც უმაღლეს ღირებულებას. თანამედროვე სახელმწიფო დგას ადამიანის როგორც უნივერსალური ღირებულების აღიარებაზე მისი იდენტობის გარეშე. თანამედროვე ქრისტიანობა გეუბნებათ, რომ ტრადიციაზე და ძულზე მეტად მნიშვნელოვანია ადამიანის გათავისუფლება, მისი ცნობიერების და მისი შინაგანის სამყაროს გათავისუფლება. მე მგონია, რომ დღეს ის დისკურსი, რასაც სასულიერო პირები ავითარებენ, აჯდება ქრისტიანობის, როგორც სიყვარულის, სოლიდარობის და ემპათიის იდეაზე. და ისინი ცდილობენ სახელმწიფოს, რომელიც დღეს ფუნქცია არის, რომ ის იყოს სეკულარული და გაატაროს პოლიტიკა და მოახდინოს ყველა ადამიანის უფლების დაცვა, ამას ეწინააღმდეგება. ამიტომ მე დღეს სახელმწიფოს მოუწოდებ, მან როგორც სეკულარული სახელმწიფოს ჩარჩო ბოლომდე დაიცვას, შეძლოს, რომ ის არის ყველა სახელმწიფო, არა უმრავლესობის, არამედ ყველა ერთი ადამიანის სახელმწიფო, რაც არ უნდა ის მიუღებელი იყოს უმრავლესობისთვის. ამიტომ ძალიან გთხოვთ, თუ ვიღაცა ზნეობრივად ხდება, ეს გახდეს მისი პირადი ინტიმური არჩევანის საკითხი და ღმერთის საკითხი. ნუ გამოვალთ ჩვენ საჯულებად ადამიანებისა და ჯგუფებისა. თხოვთ ყველამ დაიკავოს თავისი ადგილი, სახელმწიფომ გაატაროს პოლიტიკა, ეკლესიამ იზრუნოს ადამიანების სულიერ განვითარებაზე და მის სივრცე დაიკავოს და მისი სივრცე ეკლესია და საჯარო ადგილები, ინდოქტრინაცია და პოლიტიკათა გავლენა მოხდება და ინსტიტუტის სამხრეთ და აღმოსავლეთ ფანჯერა ერთი და იგივეა საზოგადოებაში.